არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ქალბატონ სალომესთან გვაქვს ჭიდრო თანამშრომლობის ფორმატი. ეს თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, ეხება პირველ რიგში ადგილობრივი არჩევნებს, მაგრამ არა მხოლოდ. ქალბატონმა სალომემ და მისმა პარტიამ ღიად დააფიქსიროს, რომ ხარს უჭერენ ირაკლი ალასანიას კანდიდატურას ამ არჩევნებზე, მაგრამ ამავე დროს ჩვენ სულ უფრო და უფრო ჭიდრო თანამშრომლობა გვიყალიბდება, როგორც საგარეო პოლიტიკურ, ისე საშინაო პრობლემებთან დაკავშირებით. შეხედულა ჩვენ დაგეგმილი ჰქონდა ჩემ წასვლამდეც. ძირითადად ვილაპარაკეთ საერთო კოორდინაციაზე, საარჩევნო სტრატეგიაზე. ვილაპარაკეთ ასევე პარტიული სიების, ამომრჩეველთა სიების გადამოწმების საკითხზე. ძალიან ბევრი დარღვევა აღმოჩენილი. ვილაპარაკეთ ასევე შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზეც მას შემდეგ, რაც ჩვენი მანდატით ბატონის ოზარი ვილაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. ეს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არჩევნებში იღებს მონაწილეობას, ვისთანაც ბევრ საკითხში გვაქვს სრული ურთიერთგაგება.